უკვე ორი წელია ის აღარ არის ვილდამი კი დღემდე მახსოვს 1000 ძრომანები ეს შესანიშნავი ძრომანებია რომიცოდე როგორ მენატრება ეს დედალები ისი ხასიათის უმნიშვნელო დედალები რომლის არსებობაც მხოლოდ მე ვიცოდი სწორედ ამიტომ იყო ის ჩემი ცოლი ისიც ძალიან ბევრ ამას პატიობდა იმანაც იცოდა ჩემი ნაკლი ადამიანები ამას პიროვნების განსაკუთრებულ თვისებებს ეძახიან მაგრამ ასე არ არის ეს შესანიშნავი ძროლანებია ჩვენ ყოველთვის თავად ვირჩევთ ვინ შემოუშვა ჩვენს უცნაურ პატარა სამყაროში შენ არ ახარ სრულყოფილი ნება მომეცივე პირდაპირ გითხრა რასაც ვფიქრობ არც ის გოგოა სრულყოფილი რომელსაც ახლა მიამბობ მთავარი ისაა რამდენად სრულყოფილები ხართ ერთმანეთისთვის იმისათვის რომ გაიგო რამდენად სწორია შენი არჩევანი ძალიან ახლო ურთიერთობა უნდა ქონდეს ადამიანთან ამას რა თქმა უნდა ჩემნაირი ბებერი ვერ გასწავლის რომ სვიცოდე მაინც არ გეტყოთ ასე მგონია სხვა ქალის შერთვა არ გიფიქრია ჩემი ცოლი გარდაიცვალა ბევრს ისევ მოხავს ცოლი ის გარდაიცვალა მეთქი